Nikorzminda ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი უნიკალური ძეგლია, რომელიც მდებარეობს რაჭაში, სოფელ ნიკორწმინდაში. ეკლესია წმინდა ნიკოლოზის სახელზე ააგებული, რომლის მშენებლობაც დასრულდა 1100-1014 წლებში, ბაგრატ მესამის მეფობის დროს. ტაძარი 6-ფასადიან ცენტრალურ გუმბათოვან ნაგებობათა რიცხვს მიეკუთვნება. აღმოსავლეთის ფასადზე წარმოდგენილია ფერისცვალების სცენა. კომპოზიციის ორივე ქვედა მხარეს წმინდა მეომრების ცხენოსანი გამოსახულებებია. Ჩრდილოეთ ფასადის პორტალის ტიმპანზე მოცემული გვაქვს ორი მთავარანგელოზის კომპოზიცია. დასავლეთ ცენტრალური შესასვლელის ფრონტონის წვეროში ტახტზე მჯდომი მაკურთხებელი მაცხოვრის დიდი ფიგურაა გამოსახული. სამხრეთის ფასადზე წარმოდგენილია ქრისტეს მეორედ მოსვლის სცენა. ასაღნიშნავია მის ზემოთ დეკორატიული წარწერა, რომლის მეშვეობითაც დგინდება ტაძრის მშენებლობის თარიღი. ტაძარი თავისი მოხატულობით საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვანია. საკურთხევლის კონქზე ვედრების ფრესკა. აბსიდის ზედა რეგისტრში 8 სცენაა გამოსახული. ესენია 12 დღესასწაულთა, მირქმა, ფერისცვალება, იერუსალიმში შესვლა, ჯვარცმა, ჯოჯოხეთის წარტყვევნა, მაცხოვრის ამაღლება და განკითხვის დღის დიდი კომპოზიცია. ასაღნიშნავია გუმბათის ჯვრის ამაღლების სცენა, რომელიც პირვანდელი სახითაა შემორჩენილი. ეკლესიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარეობს სამსართულიანი სამრეკლო, რომელიც მე-19 საუკუნეშია აგებული. ტაძარი განახლებული იყო მე-16 საუკუნეში იმერეთის მეფის ბაგრატის მიერ. 1991 წელს რაჭაში მომხდარი მიწისძვრის შედეგად ტაძარი დაზიანდა და საჭიროებს რესტავრაციას. ნიკორწმინდა ორნამენტული მორთულობის ნამდვილი საგანძურია. Unda აღინიშნოს, რომ ნიკორწმინდა თანადროულ ძეგლებს შორის ერთადერთია, სადაც რელიეფები უცვლელად არის დღემდე შემონახული.